აი ბაზარში საფრთხეების თანამშრომელი. ხელს აწერს მიხეილ სააგაშვილი. ირაკლი ჯანაშია მაჟორიტარული კანდიდატი. იტაცარში 2013 წელი. ეს არის პატარა ებრალიძე ჯიხაშკარში. გაწევრიანდა ნაციონალურ მოძრაობაში. მაშინ როდესაც ბიძინა ივანიშვილი იყო ხელისუფლების სათავეში. 2013 წელს. დღეს ისინი არიან გამგებლები და მაჟორიტარი. ირაკლი ჯანაშია ჭიტაწყარის მაჟორიტარობის კანდიდატი ქართული ოცნებიდან, ადრე იყო გამგებლის მოადგილე, ნაცმოძრაობის პარტიის კვოტი 2012 წლამდე და იყო შტაბის უფროსი. თარიღი კაცენის არის 2013 წელი. ხაზგასმით მინდა დავასახელო. ყველა იმ ადამიანს ერთის გარდა, რომელსაც მე თქვენ წარმოგიდგენთ, რომლის მანდატებსაც მე წარმოგიდგენთ, ისინი ნაცმოძრაობაში გაწევრიანებული არიან 2013 წელს. როდესაც უკვე ქართული ოცნება ხელისუფლებაში და პრემიერი არის ბატონი ბიძინა ივანიშვილი. ადა ებრალიძე. ეს არის ჯიხაშკარის მაჟორიტარობის კანდიდატი. მეორე მაჟორიტარობის კანდიდატი. იყო გამგებლის მოადგილე ნაცმოძრაობიდან კობა ჩახაია. იყო ნაცმოძრაობის კოორდინატორი კახაჩი. პარტიიდან საერთაშორისო კომისიის წევრი, პარტიის საერთაშორისო შტაბის წევრი კახაჩი დღემდე გამგებელია და აგერ მის მანდატი. დღესაც ამტკიცებს ყველა შეხვედრაზე, ყველა ოპონენტს ამტკიცებს, რომ ის არასოდეს არ ყოფილა ნაციონალური მოძრაობის პარტიის წევრი. აი მისი პარტიული მანდატი. ვინაცერს ხელს? მიხეილ სააგაშვილი. ერთი რამ არის ძალიან მნიშვნელოვანი. ვადა გასულია ძალაშია 31-2006 წამდე, ესე იგი ვადა გასულია. და ახალი მანდატი მას აქვს და მე მინდა ბატონაშას მივმართო. მე ვიცი რომ მარჯვენა გულისხმებში აქვს ქართული ოცნების მანდატი გულთან ახლოს მარცხენა გულისხმებში ნაციონალური მოძრაობის მანდატი და ბატონ ლაშა. კარგად შეინახეთ ვინმე არ მოკპაროთ, გაფრთხილებთ. კახა მიხაიას ბორიგი მსგავსი ქმედების გამოვლილება მეტყველებს იმაზე, რომ ერთი არის ნაციონალური მოძრაობა კახა მიხაიას ხელით, კიდევ ერთხელ ამტკიცებს იმას, თუ რამდენად ცუდი და ავი ორგანიზაცია არის დღეს წარმოდგენილი ქართულ პოლიტიკურ ორბიტაზე. ის არის ორგანიზაცია, რომელსაც ყავს თავისი სატელიტები კახა მიხაიას სახით და სწორედ ამ ადამიანების ხელით ავლენს თავის აი ესეთ მსგავსობებს. ეს მარტივია დღეს, მარტივად შეიძლება ტექნიკურად დამონტაჟება ნებისმიერი მსგავსი დოკუმენტის. დღეს 21 საუკუნეში ამის პრობლემა არ არსებობს. მე მინდა დღეს წარმოგიდგინოთ ის გაუთვალისწინებლობა მათი მხრიდან, რაც მაგათ გამოავლინეს და აკვირდით ფოტოზე ჩანს ლაშა გოგიას დღევანდელი სურათი და მე მინდა გიჩვენოთ ამ მოწმობაზე არ არის აღნიშნული ამავე დროს შტრიხკოდი. მარტივად მეტყველებს ეს იმაზე, რომ ეს დოკუმენტი არის გაყალბებული. ამავე დროს მინდა გიჩვენოთ 2006-2008 წლების სურათი, ლაშა გოგია გამოიყურებოდა სწორედ ასე და თქვენ შეგიძლიათ მოწმობაზე ნახოთ თუ როგორ გამოიყურება ის დღევანდელ წარმოდგენილ დოკუმენტზე, რომლის პრეზენტაცია გააკეთა კახა მიხაია. ეს არის აბსოლუტურად სიცრუე. ეს არის ის თამაში, რომელსაც თამაშობს და თამაშობდა თავის დროზე ყოველთვის კახა მიხაია და ყოველთვის ასხავდა ის ნაციონალური მოძრაობის ისკილზე წყალს. ყველა შეუძლია ალბი დოკუმენტების დამზადება და კახამ დაამზადებინა ეს დოკუმენტი და გამოაქვეყნა გაასაჯაროვა. ამიტომ ეს არის დაჟადი და მე ჩვენ მას სათანადო პასუხს გავცემთ კახა მიხაიასა და მის გუნდს. 2013 წელს ვერცერთი ჭკუან ყოფილი არ შევიდოდა, იმიტომ რომ ხელისუფლებაში იყო ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო და მათ სურვილიც არ გაუჩნდებოდათ, რომ ნაციონალურ მოძრაობაში შევიდნენ.